მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გადავიღებთ car parking-ს და ნუ მანქანა მომპარეს პოლიციელები, მომპარეს რაღაცა და დამაჯარიმეს და 5 მილიონ დოლარს თუ არ მოვიტანო, მანამდე არ წავიღებ. ამ ესე ძვირი არ მეგონა რა. დაგიბრუნდებით. შემოვედით ესეთ მანქანით ვიყავი გასული და მე სხვა მანქანით გავედი და ეგეთი ისე მოვედი, იმიტომ რომ იგი მანქანით შემომერთვენ და დაგიბრუნდებით ჩვენ. და აი მეგობრებო, მოვედი ზუსტად აქ განახებ რომელი პოლიციის ანუ ერთი არის, მაგრამ აი ჩემი მანქანაც. ნუ სხვა ბევრი მანქანა ყავს, ესეთი, მგონი ჩემი მანქანა არ არის, ხო? ნუ ჩემი მანქანას მგონი კი არ, ყველაფერი ჩემი მანქანის არის, მოსალოდნელში შევედე ვნახო. ხუთი მანქანა, ჩემი მანქანა, პატარა მანქანა თუ მინდოდა ხალხი გადავიღოთ რა ვიღაც გადავიღოთ რაღაც ეგეთი მეგობრებო. მოდი აქ შევიდეთ, გავაკეთოთ მე მანქანა. ასე დამწვავი გადავიღო ჩემ მანქანა, რატო დაანგრიო, ნეტა რა ქნა? მაღაზიაში შევადოთ, ჩემ ვიღაცას მაღაზიაში გავიყვანე. იციო და ოპა, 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 ოპა.